დედა, მე მასა წავიდა. მილინებაში. სამსახურიდან? არა, სახლიდან. ტელევიზია ვიღა. მე გავყე პალოგი. ფათეშორი, მალე ძიძა გვეყოლება. ძიძა? ბავშვებს 12-ის მერე ვერ დავიტოვებ. მაგდას მეგობრები სასაფლაოზე ვიგებებით. რატო? კატას ვწირავ და არ გვწავდა. დავიწყე. გლობალური ეპილაცია. პირველ ჩემი ძიძა ყოფილი ვიყავით, ალბათ არ გამიცდებ. მამა. და ასე და ვერ იატრიალ ეკოთლებია. კინოში მივდივარ. ში? რა მაგარია? რაღაც ამბობთ ხაბატონ ნამა. რაღაცა. მე მგონი ცოტა საგვიანებს. აგვიანებს რა. ფერფასებია. ანგო. ძიძა. ნანა ძიძა.